Сашукрачука бадвали сакме родия. Рагор гулитар чаул царунда игосис хширет шейдлеба сакварел адамиес молдинебе гауцрат даб асухат бхалот ухер хули гимили мивигот. Дресме газзавлит ту рогур аварчоти сати сашукраби ромлитат гвелас гахарабт да рогур гавхдет идеалури санта. Ам эпизодчим тавари акценты смартфониса да компьютерис аксессуареб загуэкнеба. Шаварчет исати продукта би ромлсат гвела игенебс да модулеби ромлабит гвеластви сасуруэлия. Асером давит от смарт-саатебит. Чквияни саати исети аксессуария ромалиц небисмери типис. Скеси сада модхомнилабис адамиас каухардеба. Амгаджачи гвела и повис тавис функциас. Ту варджи шопт сакутар схаус укетесад моусмент да процессапсац каргат гаа контролебт. Ту продукти улобис газрдак сурт небисмер давалебас саатит упро страпат шиасролебт. Холо, ту убралот визуал сакцавт урадгебас. Дамиджерет упро танамедрове дизайни саатебс версад нахавт. Первый модель арис меоре таубис Apple Watch SE. Саттан эртад укве экосистемас икмнеба техникис гамоқенеба упро мартиви хтеба. Чвени шесадзлеблобеби ки издрдеба. Ам Apple Watch квела ис функция акс ритиц ахали сериеби гамоирчева. Газзлеребули усаптхоебис параметреби, гамзле корпуси, чанмртелобис трекинги да сва. Асаве дамотебули ахали апликациеби варжишистуис, ромелиц гвичвенебс мтлиани схеулис мдгомареобас да дростан эртад срулебебис анализац ахтенс. Амастан эртад саати титкмис исе შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც смартфоны, მარტივად უპასუხოთ შემოსულ ზარებს, დავუკავშირდეთ სხვადასხვა აპლიკაციებს, შოპინგისთვისაც გადავიხადოთ Apple Pay-ით და ასე შემდეგ. Თან მოცემულ სერიაში SE ფასით ყველაზე ხელმისაწვდომი მოდელია. Შემდეგი უკვე Samsung-ის მოყვარულებისთვისაა და ეს გახლავთ Samsung Galaxy Watch 5. Ასევე ახალი სერიის მოდელი, რომელიც გაყიდვაში წელს ჩაეშვა. Ასევე ეს მოდელი თავსებადია Google Play-სთანაც, რომელიც სულ ახლახან შემოვიდა საქართველოში. Шесабамисат шопингис рос умартивесат шегитлет када ихадот. Да болос Xiaomi Watch SRT. А моделс сакмаут солидури дизайни акс ромелиц гансхотебас хва смарт саатебис визуалискан. Унда ахунишна ром титаули моделис сартгали дамзадебулия хелит. Акац мтавари акценти чанмртелобазе да сва моцқабелобебтан мартив кавширзеа, тумца гулхтилат ром гитхрат ме квалазе метат миси визуали твар мохеблули. Ишуятия чкуян сац, асети стилих кондас. Xiaomi Android сац сергеба да iOS сац да ам ортан шедарабит, ромлабит цинасец армавадгинет, шедарабит упро хелмисац доме пасиц акс. Ай урсасменеби ки ис аксессуарабия ромелиц абсолютно ყველას ჭირდება. Არ არსებობს იმის შანსი, რომ ეს საჩუქარი ვინმეს არ სიამოვნოს. Აქ მთავარი მოდელის სწორად შერჩევა, რაშიც მე რა თქმა უნდა რომ აუცილებლად დაგეხმარებით. Დავიწყოთ ისევ Apple-ით. Ეს Apple AirPods 3-ია. Ამ მოდელის არჩევით iPhone-ის მფლობელ ახლობლებს ძალიან გაახარებთ. მესამე თაობის AirPods 9 ბასები, სუფთა ჟღერადობა და გამძლე ელემენტი აქვს. დიზაინი კლასიკური AirPods-ია. Smartphone-თან დაკავშირება მარტივია, корпуსი კი წყალ და მტვერ გამძლეა. მარტივია ზარებზე პასუხი, მუსიკის გადართვა და პაუზება. Ყურსასმენი კარგად ერგება ყურის ნიჟარას და ყურიდან ვარჯიშის დროსაც არ ვარდება. Შემდეგი მოდელი ისევ Samsung-ის განაა. Galaxy Buds 2, ოღონდ არაჩვეულებრივი ბაცი, არამედ Buds Pro версия. Ам модельში акценტი ხმის იზოლაციაზეა გაკეთებული. Აქ გამოიყენება აქტიური ხმის შახშობის ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს გარემომცველი ხმაურის შახშობას მუსიკის მოსმენის ან ყურსასმენების საუბრის დროს და ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ბრენდი პირველად 24 ბიტიანი Hi-Fi სტანდარტის ხმის მხარდაჭერას გვთავაზობს, შედეგად კი მუსიკა Galaxy Buds 2 Pro-ში უფრო მაღალი ხარისხისა და არც ერთი სიხშირის ნოტა არ იკარგება და მესამე მოდელი გახლავთ Sony-ს Link Buds SE, რომელიც ჩემი აზრით მათთვის აიდეალური, ვინც აქტიური ცხოვრების წესს მისდევს. დიზაინი ძალიან კომპაქტურია, ყურსასმენი კარგად ჯდება ყურის ნიჟარაში და არ ვარდება ხმის დახშობის ტექნოლოგიის დახმარებით, გარესამყაროსგან სრულად ვითიშებით და მთლიანად მუსიკაში ვიძირებით. სენსორებიც მარტივად ხელის ერთი მიდებით მუშაობს. მოკლედ, თუ კი სასაჩუქრად ყურსასმენი გადაწყვეტთ, ჩემი რეკომენდაცია არჩევანი სწორედ ამ სამ მოდელზე გააკეთოთ. Да болот, საჩუქრები უფრო სპეციფიკური ადრესატებისთვის, გეიმერებისთვის ავარჩიოთ. Დამიჯერეთ, რომ გეიმერ მეგობარს კომპიუტერის აქსესუარებზე უკეთეს ვერაფერს აჩუქებთ. Აქ მაქვს HyperX-ის
ხურსასმენები, კლავიატურა და მაუსი. Ეს აქსესუარები შეგძლიათ როგორც ცალ-ცალკე, ისე სამივე ერთად დაჩუქოთ. Მთლიანი კომპლექტით კი თქვენს მეგობარს საერთოდ ძალიან კმაყოფილს დატოვებთ. ხურსასმენებს Cloud Core Wireless საკმაოდ რბილი მემორი ბალიშები აქვს, რომელიც ხანგრძლივი თამაშისას თავს არტკენს და კომფორტულია. Თან მოჰყვება მიკროფონი და რამდენიმე ტიპის კაბელი. ხმა მაღლა ისმის და შეხერადობაც სუფთა. Სახელიდან როგორც მიხვდებით, ის მოწყობილობებს Bluetooth-ითაც უკავშირდება. Უკაბელო მაუსი Pulse Fire Dart ძალიან კომფორტული დიზაინითა და მაღალი სისწრაფით გამოირჩევა, ხოლო კლავიატურა Alloy Origins Core მექანიკურ კლავიშებზია. Საკმაოდ მძიმეა და თამაშისას არ მოძრაობს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გეიმერებისთვის. Ორივე მოდელს ლამაზი და განსხვავებული დიზაინი აქვს, რაც დამიჯერეთ, რომ ყველა გეიმერს მოეწონება. ესეც ასე, დღევანდელი ეპიზოდი ამით დასრულებულია, მეგობრებო. Имедия, ჩემი რეკომენდაციები ამ საჩუქრების არჩევაში დაგეხმარებათ, ისე კი დაიმახსოვრეთ, რომ სასაჩუქრეთ ტექნიკა ყოველთვის სწორი არჩევანია. Მე ამით გემშვიდობებით გისურვებთ მრავალ ახალ წელს და მრავალ ახალ ტექნიკას.